კონგრესის მიერ მეგობარი აქტის მიღება აჩვენებს, რომ საერთაშორისო საზოგადოება ყურადღებით აკვირდება საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. ინტერპრეს ნიუსთან ევროკომისიის პრესამსახური აცხადებს, რომ ხელისუფლების განხორციელებული ქმედებები არ შეესაბამება იმას, რასაც ევროკავშირის სტრუქტურები კანდიდატი ქვეყნისგან ელიან. 26 მაისის ზოგიერთი ღონისძიების დასაფინანსებლად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან კულტურის სამინისტროსთვის 2,9 მილიონი ლარი გამოიყოფა. სამინისტრომ გალა კონცერტის ორგანიზება, პრეზიდენტის სასახლესთან საზეიმო აღნიშვნა და მისი ტრანსლირება უნდა უზრუნველყოს. დღეს მზია ამაღლობელის საქმეზე სასამართლო პროცესი 13 საათზე გაიმართება. სხდომაზე პროკურატურის მიერ წარდგენილი მოწმეთა დაკითხვა გაგრძელდება. პაკისტანის პრემიერი აცხადებს, რომ ქაშმირზე მიტანილი იერიშის გამო ინდოეთს საფასურის გადახდა მოუწევს. ბოლო მონაცემებით იერიშს 31 ადამიანი ემსხვერპლა. ინდოეთის მხარეს კი დაღუპულია 10-ზე მეტი ადამიანი. ვლადიმერ პუტინი და სი ძინპინი დღეს შეხვედრას გამართავენ. მხარეები საერთაშორისო საკითხებს და ორმხრივ სავაჭრო ბრუნვას განიხილავენ. მოლაპარაკებები ვიწრო და გაფართოებულ ფორმატებშია დაგეგმილი. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა 9 მაისს მოსკოვში ვიზიტი გააუქმა. ინფორმაციას რუსეთის პრეზიდენტის თანაშემწე ავრცელებს. ამერიკის პრეზიდენტი რუსეთსა და უკრაინას შორის მიმდინარე მოლაპარაკებებით უკმაყოფილოა. დონალდ ტრამპი ამბობს, რუსები კონფლიქტის დასასრულებლად ძალიან ბევრ პირობებს ითხოვენ.